ცენტრის ხელმძღვანელმა თამარ სანიკიძემ. ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია კონკურენტუნარიანი განათლების სისტემის შექმნა. თანამედროვე მოთხოვნებზე მორგება, რისთვისაც იგეგმება არაერთი უნიშნულოვანესი რეფორმა. შესაბამისად ამ პროცესს ახალი ენერგია, ახალი ხედვები და ახალი საკადრო პოლიტიკა სჭირდება. სწორედ ამის გათვალისწინებით მივიღეთ გადაწყვეტილებები და თანამდებობას ტოვებენ. მინისტრის მოადგილეები. ლია გიგაური. თამარ სანიკიძე, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი. გიორგი მაჩაბელი.